Երուսաղեմიდან თბილისში კი ანჩისხატი ჩამოაბრძანეს ხაცრუსთაველის ძეგლთან სხვადასხვა ეკლესიის მრევლი შეეგება, რის შემდეგაც ანჩისხატი ხელოვნების მუზეუმის წინ არსებულ სამლოცველოში დედნის სიახლოვეს დააბრძანეს. სირმინდეების წინაშე საავადმყოფოს პარაკლისიერისა და ეკლესიის გაძლიერებისთვის აღევლინა. ევანგელი დღემი და მიულოცო მარიამობა და ანჩისხატობის შემოსვლა ქართველ ერს. სიკეთე ქონოდეს და უფლის ადიდებელი აი ეს გზა, რომელიც რუდუნებით კეთდება წლების მანძილზე. ფრისხალობით, გვინდა რომ შეეწიოს ჩვენს აი ამ დღევანდელ ქიუნეულ მდგომარეობას საქართველოში რაც ხდება და უფალი ყოფილიყოს ჩვენი შემწე. დღეს ღვთისმშობლის მიძინება სრულდება გზა იერუსალიმიდან თბილისამდე, რომელიც დედანმა განულო საქართველომდე.